Skandaluri Webgordis, Wikileaks, Tampus, Nebeli, Julian Assange, Tavisupali, Hratriani, Patim, Robisham, the Gisa Samarfum, Kiraus, Sanas, Lodga, Tavisuplaman, Hardam, Jerez, Matloboga, Dohada, Arnisherum, Udanashalubis, Dasam, Kitseplat, Momoval, Shitsipsolis. Londonis Tihashit, Hratriani, Patim, Robisham, the Wikileaks, Tampus, Nebeli, Tavisuplas. Londonis uzenaesi sasamartlos kibezem tkarma Julian Assange madloba gadaukhada qvelas, vins tsikheshi qopnis periodchi mkhars aktivurad ucherta. Saotsaria rom Londonis subta haeris untva klav shemizlia. Didi madloba minda gadaukhada qola im adamians vins amkhnis ganmolobashi mamkhnevebda. Matchoris advokatebs romtats chemdasatsavad mamatsat ibzorles da im adamianebs vins amshtul pirobebshi pulis shegroveba gadaqvida. Wikileaks-ის დამფუძნებელმა მხარდამჭერების წინაშე თავი კიდევ ერთხელ იმართლა და აღნიშნა რომ უდანაშაულობის დასამტკიცებლად მომავალშიც იბრძოლებს. ციხეში განცალკევებულ საკაში ყოფნისას ბევრი დრო მქონდა იმისთვის რომ მეფიქრა ადამიანებზე, რომლებიც ჩემს მსგავსად პატიმრობაში იმყოფებიან და ჩემზე უარეს პირობებში იხდიან სასჯელს. მათ ასევე სჭირდება თქვენი ყურადღება და მხარდაჭერა. ამ იმედით ჩემს საქმეს კვლავ გავაგრძელებ. გათავისუფლების შემდეგ ვიკილიქსის შემქმნელი მხარდამჭერებთან ერთად ლონდონის ერთ-ერთ კლუბში მივიდა. Assange-მა რეპორტიორებისგან თავის დაღწევა ვერც ამჯერად შეძლო და ექსტრადიციის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზე კომენტარიც გააკეთა. შვედეთში ექსტრადიციის გამო ნამდვილად არ ვშიშობ, უფრო მეტად შეერთებულ შტატებში ექსტრადიცია მაღელვებს. 39 წლის ავსტრალიელმა შეერთებული შტატების ოფიციალური პირები პენტაგონის დიპლომატიური ქსელის 250,000 საიდუმლო დოკუმენტის გამოქვეყნებით აღაშფოთა. ნიუ-იორკ ტაიმსი არცელებს ინფორმაციას, რომ ფედერალური პროკურორები ცდილობენ ასანჟის ყოფილ ამერიკელ სამხედრო ანალიტიკოსთან ერთად შეთქმულებაში მონაწილეობა დაამტკიცონ, რათა მის წინააღმდეგ ბრალის წაყენება მოითხოვონ. Შეერთებულ შტატებში ჩემი ადვოკატისგან მოვისმინეთ, რომ თითქოს შტატებს ჩემს წინააღმდეგ საბრალდება ოქმი ჯერ არ გამოუქვეყნებია. Ჟურნალისტმა გათავისუფლებულ ასანჟს სასამართლოს მკაცრი პირობები შეახსენა, რომლის თანახმადაც ვიკილიქსის დამფუძნებელს გარეთ ყოფნის უფლება მხოლოდ საღამოს 10 საათამდე ეძლება. ვიმედოვნებ, სახლში ამ დრომდე დაუბრუნდები, ეს თოლზია დამოკიდებული. ექსპერტები ფიქრობენ, რომ თუ სექსუალური ძალადობის ბრალდებით ჯულიან ასანჟის შვედეთში ექსტრადაცია განხორციელდა, მაშინ შვედეთი მას შტატებს ვეღარ გადასცემს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ვიკილიქსის დამფუძნებელს შესაძლოა ბრალი დიდი ბრიტანეთის ნებართვის გარეშე საიდუმლო ინფორმაციის გამოქვეყნებისთვის წაუყენოს.